could have made that if that stream is open. Which means that it is absolutely necessary that there is the tract, the schools in Georgia, within the areas which. ქართული უნივერსიტეტები რუსთაველის სამეცნიერო ფონდის ჩართულობით უკვე დაიწყებენ მუშაობას კონკრეტული შემოთავაზების შედგენაზე, რომელსაც წარადგენენ ფოლკსვაგენის ფონდში შემდგომი დაფინანსებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზი უნდა გაესვას, რომ პრიორიტეტულ მიმართულებად წინ წამოწეული არის საქართველოს შემსწავლელი მეცნიერებები, უფრო კონკრეტულად ციფრული ჰუმანიტარია, რომლისთვისაც ჩვენ გვჭირდება ახალგაზრდა კადრების მომზადება სამაგისტრო და სადოქტორო დონეზე. აქედან გამომდინარე, ამ ახალ მიმართულებებზე და იმ მიმართულებებზე, რომელიც ქვეყნისთვის პრიორიტეტი იქნება და ასევე იქნება მისაღები ფოლკსვაგენის ფონდისთვის, უფრო დეტალურად შემდეგ ეტაპზე უკვე განვიხილავთ. ჩვენ ძალიან საინტერესო შეხვედრა გვქონდა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრთან. დასაფასებელია, რომ ქართველ მკვლევარებს და გერმანელ მეცნიერებს ეძლევათ თანამშრომლობის შესაძლებლობა. ჩვენ განვიხილეთ, თუ როგორ უნდა გავაუმჯობესოთ ახალგაზრდა დოქტორანტების და მკვლევარების მდგომარეობა. ვისაუბრეთ, თუ როგორ შეიძლება უფრო სტრუქტურიზებულად გამოიყენონ მათ სადოქტორო პროგრამები, რათა ისწავლონ უკეთ. ფიქრობ, დასაფასებელია, რომ მათ აქვთ უამრავი შესაძლებლობა სამომავლოდ. ჩვენ ხედავთ, რომ ახალგაზრდებს აქვთ ბრწყინვალე პერსპექტივები, როგორც კვალიფიცირების კუთხით, ისე კვლევით აქტივობებში.